გაინტერესებს სად იწარმოება ქართული ბიობოსნეული? ჩვენ ახლა სოფელ წილკანში, ნოვაგის სასათბურე მეურნეობაში ვიმყოფებით. ნოვაგი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის ბოსტნეულს ყოველგვარი შხამქიმიკატებისა და სინთეზური სასუქების გარეშე. ჩვენი მეურნეობა მდებარეობს 2 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე, რომელზეც ამ ეტაპზე აშენებულია 5500 კვადრატული მეტრი სათბურები და სადაც მოგვყავს კიტრის რამდენიმე სახეობა, პომიდორის რამდენიმე სახეობა, მათ შორის ჩერის და წიწაკის რამოდენიმე სახეობა, ასევე სტაფილო და ჭარხალი. მომავალში კი ეტაპობრივად ვაპირებთ სხვადასხვა ბოსტნეულის დამატებას, ესე როგორიც არის მაგალითისთვის სალათი, ხახვი, ნიორი, რუკოლა, ბროკოლი, ბოლოკი და მწვანილები და ასე შემდეგ. ჩვენ წარმოების პროცესში არანაირ შხამქიმიკატს არ ვიყენებთ, ვიყენებთ მხოლოდ ბუნებრივი წარმოშობის პრეპარატებს, რაც თავის მხრივ მოიცავს სასარგებლო მიკროორგანიზმებს, სასარგებლო სოკოებს, მეგობარ სასარგებლო მწერებს, რომელიც მწრად და მტაცებლად ევლინება ჩვენ მავნებელ მწერებს. ხოლო სასუქების სახით მხოლოდ ორგანული წარმოშობის სასუქებს ვიყენებთ, რაც თავის მხრივ მოიცავს საერთაშორისო სტანდარტებით დამზადებულ ბიოსასუქებს, ასევე ადგილობრივი ჩვენივე წარმოების ბალახის ნაყენებს და ასე შემდეგ. შესაბამისად, ვიღებთ ბიოლოგიურად სუფთა, ჯანსაღ და რაც მთავარია გემრიელ პროდუქტს, რაც იმედია მალე მოხვდება თქვენს სამზარეულოში და მაგიდაზე. ნოვაგის ორგანული პროდუქტები იზრდება ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. ბიომეურნეობა არ გულისხმობს მხოლოდ უარის თქმას შხამქიმიკატებზე. ეს ნიშნავს ნიადაგის და გარემოს სიჯანსაღეს, ეკოსისტემის ხელშეწყობას, უნარჩენო წარმოებას, ციკლის მთლიანობას და ზრუნვას მომავალზე. ჩვენ ვზრუნავთ საუკეთესო ბიოპროდუქტის მოწოდებაზე, რადგან გვჯერა, რომ ის, რაც თქვენს მაგიდაზე ხვდება, პირდაპირ აისახება თქვენს ყოველდღიურობასა და ცხოვრების ხარისხზე.